Criste Iagzdga, pirvelikshi mshvidobas usureb chem samshoblos da mtlianat samqaros. Chrdiloet Amerikis episkoposi Saba Inzkirveli. Ekhla vimqopebit Pennsylvania-is shtatis tsminda David Aghmashenebeli sakatedro tazarshi. Amerikis shertebuli shtatebi. Dghevandel dges pirvelad aghinishna ojakhis სიწმინდის და ქართული სამოსის დღე. Მინდა გითხრათ მოკლე ისტორია ჩვენი ეპარქიის შესახებ, ჩრდილოეთ ამერიკის ეპარქიის შესახებ. Როგორც იცით, 90-იანი წლების შემდგომ ემიგრაციაში იწყებს ჩვენი ქვეყნის თანამემამულეები გასვლას, მათ შორის ამერიკაც არ არის უცხო, რომ ამერიკაში ბოლო 10 წლეულების განმავლობაში, დაახლოებით 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ქართველი ჩამოვიდა და 2009 წელს საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით არც რთება ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ეპარქია, რომლის მართველად ინიშნება მიტროპოლიტი დიმიტრი. Სწორედ პირველი ნაბიჯები იქნა მეუფე დიმიტრის მიერ გადადგმული იმისათვის, რომ ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის ტერიტორიაზე გახსნილიყო ქართული სამრევლოები. Არ შეიძლება არ აღვნიშნოთ ის ფაქტის, რომ მანამდე არსებობდა აქ წმინდა ნინოს სახელობის სამრევლო ბრუკლინში და ესევე არსებობდა კულტურის ცენტრები. Მაგრამ ესევე აღსანიშნავია ისიც, რომ ეპარქიის გახსნასთან ერთად და ახალი სამრევლოების გახსნასთან ერთად იხსნება ახალი კულტურის ცენტრები, რაც თქვენ თვითონ ნახეთ და ალბათ ერის ადამიანები და ის ადამიანები, ვინც დამაარსებელი ამ ცენტრების და ამავე დროს თანამონაწილე, ისინი უფრო ისაუბრებდნენ ამის შესახებ თქვენთან, მაგრამ მეც მოკლედ ვიტყვი, რომ მართლაც დიდი როლი შეასრულა სამრევლოების დაარსებამ და სასულიერო პირების მოღვაწეობამ ჩრდილოეთ ამერიკის ტერიტორიაზე. აქ უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა, ეს არის ისე, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე კანადა.